კარბონმჟავების ბოლო ნაწილში ასევე მინდა რამდენიმე რეალური ცდა შემოგთავაზოთ. მოდით ერთად ვნახოთ ეს ცდები. აქვე მინდა ისე შეგახსენოთ, რომ მთლიანად რაც მე მაქვს გამოყენებული ჩემს ლექციებში, რეალური ცდები არის აღებული ერთ-ერთი ინტერნეტ ვებ გვერდიდან, რომლის სახელწოდებაც არის ქიმია-2. აი მათ აქვთ დადებული ეს რეალური ცდები და სწორედ ამ რესურსს ვიყენებ მე კიდევ ერთხელ უსაუბხას რეალური ცდებისთვის. და დანარჩენი პროგრამა, რასაც მე გაჩვენებთ, ეს არის ჩემი ავტორობით და ბუნებრივია იქ იყო რამდენიმე სხვა ავტორი შექმნილი პროექტის ნაწილი, პროექტის პროდუქტი, რომელიც ჩვენ შევასრულეთ და მას ვირტუალური ქიმია ეწოდება, ანუ ამ კომპიუტერულ სასწავლო პროგრამას. ეს არის ცა, რომელიც ადასტურებს, რომ ძმარმჟავა არის ძალიან სუსტი ელექტროლიტი, ანუ მისი წყალხსნარი ძალიან სუსტად ატარებს ელექტროდენს. მოათავს ეს ძმარმჟავას რაღაცა ნაწილი ქიმიურ ჭიქაში და ელექტროდები ჩაუშვეს მასში, მაგრამ ნათურა არ ენთება, იმიტომ რომ ის, ანუ ძმარმჟავა არ იშლება დამუხტულ ნაწილაკებად და იმისთვის, რომ ნათურა აინთოს და ეს ელექტრული დენის გამტარი იყოს სითხე, იქ უნდა იყვნენ იონები, ხო, დადებითი და უარყოფითი დამუხტული ნაწილაკები. ეხა დაუმატეს წყლის მცირე რაოდენობა, ანუ ოდნავ განაზავეს. და ხელახლა სინჯავენ, მაგრამ ნათურა მაინც არ ინთება. და ახლა უფრო ძლიერად განაზავებენ, რის შედეგადაც ნათურა აინთება. ანუ აქედან დასკვნა, რომ ძლიერი განზავების შემთხვევაში ძმარმჟავა იშლება დამუხტულ ნაწილაკებად და შესაბამისად მას შეუძლია ელექტრული დენის გატარება. შემდეგი და რაც მითხრა რომ შემოგთავაზოთ, ასევე კარბონმჟავების სხვა წარმომადგენლებს შეეხება, ეს არის ჭიანჭველმჟავა. ამატებენ მას ძლიერ წყალწამრთმევ რეაგენტს, ამ შემთხვევაში გოგირდმჟავას, რომლის მეშვეობითაც ის იწყებს დაშლას. გამოიყოფა შედეგად წყალი და გამოიყოფა ნახშირჟანგი, ნახშირჟანგი ანუ CO, რომელიც ძალიან კარგად იწვის და წვისას, მისი წვისას წარმოიქმნება CO2. ახლა თუ გავაცხელებთ სინჯარას, ხედავთ თქვენ, უფრო ინტენსიურად მიმდინარეობს წვა, ესე იგი დაშლა უფრო ინტენსიურად მიდის ჭიანჭველმჟავას და CO2-ს უფრო დიდი რაოდენობით გამოიყოფა. კიდევ ერთი რეალურიც და რომელიც შეეხება ჭიანჭველმჟავას დაჟანგვას, საქმე იმაში გახლავთ, რომ ჭიანჭველმჟავა შეიცავს ალდეჰიდის ჯგუფს და ამიტომ ის ადვილად იჟანგება ისეთი ძლიერი დამჟანგავით, მაგალითად როგორც არის კალიუმის პერმანგანატი. შედეგად გამოიყოფა CO2 და წყალი. ჩვენ ამაზე ყველაფერზე კარბონმჟავების ლექციის წინა ნაწილში ვისაუბრეთ, აქ უბრალოდ მე კიდე საბოლოოდ აი მერტი 20-ს გთავაზობთ. ეხლა იღებენ მეორე სინჯარაში ძმარმჟავას და იგივეს აპირებენ მასთან მიმართებაში, ანუ კალიუმის პერმანგანატით დაჟანგვას. თუმცა რეაქცია არ წარიმართება, იმიტომ რომ ძმარმჟავა არის ანუ რეალური ნამდვილი კარბონმჟავა და ჭიანჭველმჟავასგან განსხვავებით ის არ შეიცავს ალდეჰიდის ჯგუფს. ჭიანჭველმჟავა არის განსაკუთრებული კარბონმჟავა, განსხვავებული, უბრალოდ.